Moklet mtavari mizezi ris gamots ak vimqopebi is aro chemi sakmaud gaubedavi khma shevatsio kulturas romelsats cilat khda es pativi ro eset mishnovon platformaze qopiliqo dges tsamudgeni da kham agar gavagzeleb sadavart rogoravart rato vart da ase shemdeg es arali araperi takvian iseti akhali tkventvis da me kide razo fikrobit tsit ro arsebobs davitsqebuli kulturebi არსებობს ასევე კულტურები, რომელიც მკვდარია. მაგრამ ცხოვრობენ უნივერსიტეტებში, რა ქვია, მეცნიერების მოწადინებით, ხო? არსებობს დიადი კულტურები, რომლებიც აღარც მაგალითად ჭირდება, ვინმეს, იმიტომ რომ ძალიან მაღალი სტანდარტი აქვს და მათთან მიუწვდომლობის აშკარა სურათი უხერხულობას ქმნის ხოლმე. ეს ასეთი რამე არის. მრავალ ასეთ სიკვდილ სიცოცხლეს და სიიოლეს სისტუმეში არსებობენ ასევე ძველი დღევანდელი სამყაროსთვის ან სრულიად უცნობი ან ერთეულ მოყვარეთათვის ნაცნობი კულტურები, რომლებიც არ მომკვდარან და რაღაცა მაღალი საოცრებების წყალობით მოვიდნენ 21 საუკუნემდე. საერთოდ კიდე სიმართლე გითხრათ, ეს ბედნიერებაა, რომ სწორედ ასეთ კულტურას წარმოადგენ და შეგიძლია ამაზე თქვა ორი სიტყვა, არც განსხვავებული არაფერი, მაგრამ უბრალოდ ორი სიტყვა. ეგებ რაღაცა შორეული უცნობი კულტურა საერთოდ არაფერს არ ნიშნავდეს სამყაროს უმრავლესობისთვის, მაგრამ ქართველებისთვის ეს არის, ჩვენ ესეთი სიტყვა გაქვს რაღაცას ჭყალებში რაღაცას ვეძახით ბევრ რამეს და მარტო რაღაც არ არის ჩვენთვის, იმიტომ რომ სიცოცხლესაც ნიშნავს. აი ასე სრულიად უცნობ, უმეტესად პოლიტიკურად გაგებულ საქართველოს ისტორიაში კიდე ყოფილა უგრძესი პერიოდები, საუკოვანო დროები, როცა ამ ქვეყნის არსებობა, არარსებობა სწორედ მისი კულტურა განსაზღვრა. მარტივი რაღაცები, თქვათ ანბანი, რომელიც აგერ ახსენეთ ჩვენ, უკვე თქვენ იცით, რომ ჩვენ სხვა ანბანი გვაქვს და ასე შემდეგ, ასე შემდეგ დღესაც ინტერვიუ მქონდა. ეს არის, რომ გითხრათ სიმართლე, ჩემი ჭკუით, როგორც ქართველის, ძალიან ჯიუტი, უცნაური, ჰუმანისტური, მრავალგზის დამახინჯებული, მაგრამ კულტურა, ძლიერი კულტურა რა და ამას ვეძახით ჩვენ ქართულ კულტურას. ასეთი ისტორია საერთო ძველი სისხლით და სიმძიმით სავსე, თავის შენახვის და გადარჩენის ამბავია ჩვენი ამბავი საერთოდ რა. ამ ამბის სიკეთე სხვა არამატერიალურ რაღაცებთან და იყოს სწორედ ეს ჩვენი კულტურა. მოკლედ რომ თქვა ეხლა და დრამით რომ არ დაგღალოთ და არ არის აქ ამის ადგილი, აქ არის დღეს ქართული ლიტერატურა, რომელიც როგორც ვიცით ძალიან ძველია, მრავალი საუკუნის, ჩვენ ვამბობთ 1500, ვიღაც ჩვენი მეცნიერები ამბობენ 2000-ის, 2500-ის, ასე, ნუ ა ჩვენ ამ რაღაცებში, საუკუნეებში ესე ოპერირებთ რა. მაგრამ რაც არ უნდა იყოს ეს საუკუნეები, არ არის პატარა დრო იმისთვის, რომ იმსჯელო რა არის ღირებული და რა არ არის ღირებული. როგორც ყველა ლიტერატურა, ქართული ლიტერატურაც ადამიანებს გასემუტრიალებს. აი ეს ჩვენი პირველი მოთხრობა რომ ვიძახით, რომ მეხუთე საუკუნის ამბავია იქ აღწერი, ჩვენ კი გვიანდელი ხელნაწერი გვაქვს, მაგრამ მეხუთე საუკუნის ამბავია იქ. ეს შემოგვჩა და ეს ძალიან გასაგები და სამსჯელო იქნებოდა სამყაროსთვის მაშინაც და ეხლა ეს სკოლაში ისწავლება ჩვენთან ეს მოთხრობა იმენით, რომლითაც ის დაწერილია მეხუთე საუკუნეში. ეს არის ქალზე და კაცზე, ოჯახზე, ერთგულებაზე, პოლიტიკაზე, ღმერთზე, რწმენაზე, პატიოსნებაზე, ათას რამეზეა მოკლედ ერთი პატარა რაღაც ჩანაწერი. ეს ყველაფერი ისე აღწერები, რომ მიხვდები იოლად, რომ ადამიანის გულში და სულში ამ 15 საუკუნეში არაფერი ბევრი დიდად არ შეცვლება. ეხლა თქვენ იცით, რა თქმა უნდა, რომ ჩვენი ამ კულტურის მეორე ნაწილი არის ეს ამბანია რა, რომელზეც ჩვენ ბევრს ლაპარაკობთ და დღესაც ნუ ხედავთ ჩვენ ამბას და ამით წერდით ჩვენ წიგნებს, რა ქვია. მე მაქ ერთი საინტერესო შეხედულება, რომ ჩვენ ამბანთა სრულიად არ ამეცნიერ, ეს არის ფუფუნება ესეთი რაღაცა რო გააქვს ადამიანს ან ეს, იმიტომ რომ თქვენ უყურებთ გაოცებით და ჩვენ ვკითხულობთ, ან დროს ჩვენ თქვენსაც იოლად ვკითხულობთ, თქვენ ჩვენსაც საერთოდ ვერ ვკითხულობთ. ეს უპირატესობა გვაქვს ესეთი, რა ქვია, დამალული რა. ეს საერთოდ პატარა ქვეყნებს ძალიან ბევრი რამე აქვს ესეთ, ეხლა ცოტა რომ გადავცდი ამ სიტყვებში. საუკუნეები ჩვენ თარგმნით ძალიან ბევრი ენებიდან, განსაკუთრებით აღმოსავლეთ, ჩვენ არ გვთარგმნი და არავინ და ეხლა წარმოიდგინეთ ეს უპირატესობაც, რა ქვია, ჩვენ ვკითხულობდით ყველაფერს და ჩვენ არ ვკითხულობთ არაფერს ჩვენსაც, ამიტომ ჩვენ ვიცით ძალიან ბევრი რაღაცა, რა ქვია,
არაბული, სპარსული, რა ვიცი, სომხური და ჩვენ ყველაფერთან თარგმნიდით, სანამ შეგვეძლო, სანამ ეს მშვიდობა იყო და ის. მოკლედ, ჩვენ აი ამ ანბანით წერთ ამ აქვე ჩვენ პროზას. ისტორიას დავწერთ, მაგრამ ახლა უნდა გითხრათ, რომ საქართველოს არის პოეზიის ქვეყანა. ჩვენ აი ახლა მე პროზაიკოს გამომყვანეს, ვარ უხერხულ მდგომარეობაში. ეს არ მე არ ვარ პირველი კატეგორიის ადამიანი ამ ხელობაში, რაც მწერლობა ქვია. ჩვენთან არის აქვე პოეზია რა ქვეყანა, ქვეყანა არის პოეზიის რა. აი უკვე აი ეს ხუმრობა საქართველოში ძველ წიგნებში დარჩენილი, რომ რომანის წევას უნდა დრო, მაგიდა, ქაღალდი, დაჯდომა ფიქრი და ომია უბედურება ესე ადამიანის ის და ლექსი იწერება მუხლზე დატანებულ ქაღალდზე რა ქვია, უცბად. აი ეს შეინახეთ, რომ ეს არის ერთ-ერთი რა ქვია ძველი აფრიკა პოეზიის რა. Ну, ესე უნდა გითხრათ, რომ ჩვენთან ისტორიულ ქრონიკებსაც წერდნენ ლექსად, რომანებსაც წერდნენ ლექსად, სახელმწიფო ქაღალდები გვაქვს, ჩვენ ლექსად დაწერილი დაქვს. უამრავი და ეს არის ხეებზე, ეხლა ხო სახოცებზე, სასმისებზე, მერხებზე რა ქვია ეს შეულებრივი. ეს არის უცნაური ტრადიცია რა, რომელიც ეხლა რომ გითხრათ, მეც შრომას მოითხოვს, ვიდრე პროზის წერა. ეხლა პროზა ისეთი არ დაჯექილი, ცოტა მოცლილი ადამიანის ის არის. Ну, мара стандарт ესეთია, რა ქვია, რა პოეზია მაღალია, რა. პოეზიის ცხოვრება, ვიცით, რაც არის, ხა კიდე უფრო მაღალია. Сул бобо дромде поэт ისეთ ფიгура იყო საქართველოსი, რა, ანუ რომელიც ადამიანს საკუთარი არსებობის სიხარულსა და განმეორებობაში არწმუნებდა. არწმუნებდა იმაში, რომ მისი ფიქრი მართალი, წფერი ფიქრია და შეგონება დიადრამია. შენ იცოდი რომ თვითონ არ შეიძლება, მაგრამ არსებობს ადამიანი, რომელიც შენ ნაცვლად შენს ფიქრებს გამოხატავს, გადმოწერს, გამოიცნობს და მეტის ისრულს და ოსტატობით აკეთებს რა ქვია. პოეტი ისეთი რომ იყო ქვეყანაში, რომ აი 20 საუკუნოვანი რამის აბსოლუტური მონარქიის ტრადიცია გამქვეყანას და ერთი საოცარი ამბავია, სულ ეს შექსპირზე თეორიები როა რომ ვიღაც ლორდები იყვნენ, წერდნენ შექსპირს, მაგრამ და მალავდნენ, იმიტომ რომ სირცხვილი იყო ესე. საქართველოს ჩვენ მხარს ვამბრავი მეფე, რომელიც საუკეთესო მიღწევას არის მათი პოეზია რა ქვია და ჩვენ შემოხვდით დავიანთ პოეზიით და მათი პირველი სახელი არის სწორედ რა ქვია პოეზიით და არა მათი პოლიტიკით რა. Ну, ასე არ ემთხვევა რაღაცა, მაგრამ აუქმნათ ჩვენ ესე. საქართველოს გაცნობა რა თქმა უნდა შეიძლება იქ მოგზაურობით, მაგრამ მაინც ჯობია რომ ქართულ თეატრონ მოგახსენოთ თავისი ძველი და უცვლელი სათქმელი იმის თაობაზე, რომ სიყვარული, მეგობრობა, სირთულეები, სიკვდილი და სიცოცხლე, ომი და მშვიდობა, ტკივილი და სიკვდილი, იუმორი და ტრაგედია ისევე არის ჩვენ ცხოვრების ნაწილი, როგორც თქვენი და ამაზე ლაპარაკი და თხრობა ისე შეგვიძლია, როგორც ბევრს არავის დედამიწის ძურგზე. არის მრავალსაუკუნოვანი სამყაროსთვის უცნობი ტრადიცია გვაქვს. ჩვენ ლიტერატურა არის ჩვენი აღსარებაც არის ხოლმე, ჩვენი ოცნებაც არის და ასე შემდეგ. ეხლა ასე ლამაზად არ არის თვათ, ხო? რახან აქ ვართ დღეს, რახან ერთ გვერდზე ვართ აქ. რა ყველანი same page. უნდა გითხრათ, რომ პოეტები და მწერლები ყოველთვის უპირატესი და საყვარელი გმირები იყვნენ საქართველოში. ყოველთვის იყვნენ, როგორც დღეს ამბობენ, ცნობადი სამხეები. მაგრამ ამას მათთვის არც ყოფითი ნუგეში მოუტანია და მათ ხელობას ისინი არასდროს არ დაუცავს ძნელბედობისგან. როგორც 50 ანუ 200 წლის წინათ გამახსენეთ ბესი გამაშვილი, დღესაც ქართული წერას შეგვა გადაყვეს თავის ნაწეს, თავის შემოქმედებას. ან რაღაც არაშემოქმედებითი გამოსავალი ეძიოს, ან უცხოეთ შეაპაროს თავი. ახალგაზრდა მუშტით შეიძლება მოხდეს, ქუდით ჩამოიმხატოს, რომ საზოგადოებრივ გულსკრომას რაღაცნაირად მოერიდოს. მაგრამ ეს როგორ გითხრათ რა, აი ამ დიდი ისტორიული და რა ქვია, როგორ გითხრათ, ამანგრეველი თუ ამაშენებელი ქარტეხილების მიუხედავად, აი ამ უბედური ამბების მიუხედავად, საქართველოში მწერალი მაინც რჩება გამორჩეულ ფიგურად. ეს ისეთი ადამიანი ქართველ მწერალი ბოლბომ ძალიან ვილაპარაკე და ანა, რომელიც ყოველთვის იქ არის, სადაც ყველა არასდროს არ არის და ამავე დროს იქ არის, სადაც ყველა ყოველთვის მოიყრის თავს. აი ეს არის ჩვენი რაღაც ქართველი მწერლების ამბავი. უბრალოდ შეიძლება, მაგრამ აპარტიელ ბოდიში.